Da, ჩვენ სტუმრები არიან ნიკა ფასური, კომპოზიტორი და თედო დიაკონიძე, კონსერვატორიის პირველი კურსის სტუდენტი, პიანისტი. შემიძლია ვთქვა, რომ მე მიწერე პირველი. შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ ხართ კონსერვატორიის ავანგარდის ერთ-ერთი წარმომადგენელი. Ho, este că ver vitcuit, pentru că bevs, nu știu, bevri adamieni. Dicileba tamashi. Miqaws avangardis saertot konservatoriashi, mara ro kho ptilob chvens, ro chveni tsvili shevitanot ro asne. Modi davitsqot titon konservatoriat sitqo konservatori. Shenakhva gaftkhileba, kho, da konserveba, ese tqot. Ese ese avikops tu ara chven. Anu რეალურად რა არის კონსერვატორიის ფუნქციები და თქვენ რას გაძლევთ? რატომ სწავლობთ საერთოდ კონსერვატორიაში? მოდი ასე ვთქვით. აი, თედო მე დავიწყე. მოდი შენ დაიწყე და მე შევეცდები გამო. ესე იგი მე საოცარი ისტორიები მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ შევეცდები რომ მოკლედ მოყვე. ძალიან მან ბავშვებში დავიწყე, სწავლა, მე თავი დავანებე, რაღაცა ატლეტი ახსენეთ, წეღან სტუმრები ყავდათ და ახსენთქენ 20 წუთი ვაპარებ. ხო, და იქაც რაღაცა მივედი, მე წამოვედი რაღაცა. ანუ ატლეტი არ დაგიმთავრებ. არა, არა, და თედოსა აქ დამთავრებული. მე დავთავრე, ატლეტიდან პირდაპირ. აუხტი კონსოლი. რაღაც უფრო მოწესრიგებული მოსწავლე ხარ მე მგონი. აი, შეიძლება ეგრე ითქვას, რა. ხო, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ატლეტებსაც არ აქვს დამთავრებული, იმასაც აქვს. პრინციპში საუკეთესო ვარიანტი საქართველოს ეს არის, რომ ჯერ ატლედი, ყველაზე პრესტიჟული, ასე ვთქვათ, სასწავლო დაწესებულება დაამთავრო და მერე უმაღლეს სასწავლო. ხო, ეს არის ლოგიკური გზა, მაგრამ აი როგორც აღნიშნა ნიკა, მანუ შეიძლება ატლეტის გარეშეც აბსურდო. ადამიანს თუ გაქვს რაღაცა ნიჭი და შრომის მოყვარება, ან ყოველთვის გარეშეც შეიძლება. ხო, მაგრამ პრესტიჟული კონსერვატორიაში შენ გაქვს საინტერესო, აი პირველად რომ მიხვედი აი ეგ ისტორია. აა ეგ ეგ ძალიან ხო, მივედი და რაღაცა ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ ახალი დაწყებული მქონდა მუსიკის წერა და ესეთი მას ვთქვი ჭალებში ჟილკა მქონდა, რომ მეთქე ხა მივალთქო და მიმიღონთქო და ჭალებში მაგათ ხოძე იყო. ხო და მივედი და შევედი რა დეკანატში თუ სწორად მახსოვს და მეთქი აი ესე და ესე მინდა მეთქი ხა კონსერვატორიაში მეთქო და იქ დიდი სიცილი რომ აჰ გინდა თქვენ კონსერვატორიაში მართლა და რაღაცა მეთქი ხო თქო და რაღაცა მაშინ უნდა მოემზადოთო, აბა ხეს ჩვენო ესე ვერ ვიღებთო ხალხსო, ანუ ატლედი მაინც არ გაქვთო დამთავრებულიო ან რაღაცა და მეთქი არ არა სიზულელია მეთქი. გამიშვეს ზურან აზერიშვილთან, რომელიც არის ჩემი პედაგოგი და რაღაც ნახა ჩემი ნაწარმოებები, გადახედა, გადმოხედა და ნუ შენიც ხო მოემზადეო, რაღაც თავალებები მომცა და მე რა მოვხდი ესე. გამოსწებზე და ხო და ის პრესტიჟულ სასწავლებელში რო სწავლობთ, ამის შეგრძნება გაქვთ ისევ თუ აღარ არის? მე მაქვს ხო, ნუ ბოდიში ხარ, მინდა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ სხვა სასწავლებელთან შედარებით მაქვს ეს, იმიტომ რომ ხო, ანუ ყველაზე შედარებით შეგვიძლია თქვა. ნუ ყოველ შემთხვევაში საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება, გაგრძელების სურვილი არ გაქვს ჩენია, ხო? მაგრამ პრინციპში იცით როგორ არის საქართველოში, ყველა სტუდენტი ალბათ ოცნება ყოველთვის კონსერვატორიაში ჩაბარება, მაგრამ უკვე რო გაიგებენ ამის გემოს, უკვე ყველა ცდილობს რომ და უმადურათაც არის ახლა. საზღვარგარეთ მოხდეს რამე პრესტიჟულ სასწავლებელში. პრინციპში ეს არ არის ცუდი ოცნება, რატო. მოდი აი რა პრობლემებია? ტენდენცია კონსერვატორიაში, აი სწავლების თვალსაზრისით, ანუ რამდენად თანამედროვეა? პრინციპში მე ვიტყოდი ჯერ დადებით, იმიტომ რომ დადებით ძალიან ბევრს ხედავ, იმიტომ რომ ჩვენ როცა დაინიშნა ახალი რექტორი, დაგვემატა ძალიან საინტერესო რეზო კიკნაძე, რომელიც რეზო კიკნაძე ჩემი აზრით ერთ-ერთი მუსიკალურმა საზოგადოებამ ვარიანტი ახო რექტორო ვარიანტი ახალი საგნები, იგივე ჯაზი, რომელიც აქამდე არ იყო. ხო, ძალიან გამიხარდა ხო. აგრეთვე აკუსტიკური მუსიკა. რეზოც უნდა ყოფილიყო თქვენთან ერთად და ალბათ ისიც განავრცობდა ამ თემას, უბრალოდ ვერ მოახერხა. ძალიან ძალიან იგივე თუნდაც ჟურნალისტიკა მუსიკასთან კავშირში, ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, საგნები და ვფიქრობ, რომ ეს იმითითაც არის კარგი, რომ თუ პრინციპში არ გაქვს ამბიცია, რომ მაგალითად იყოს სოლისტი და მანდამაინც საშემსრულებლო ხელოვნებას დაეუფლო, გაქვს ალტერნატიული გზები. გაიცნო ჟურნალისტიკის განხრით მუსიკას ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, რა, უბრალოდ ტენდენცია არისო ახსენე საზღვარგარეთ წასვლა და ანუ ფიქრობ, რომ არ არის საჭირო საკმარისია კონსერვატორიაში? მე ვფიქრობ, რომ ხო, არ ვიცი, თედო დამეთახმება თუ არა, მაგალითად მე რაღაც არ მიდა ხა ისე გამომივიდეს, მაგრამ რაღაც პრობლემა მქონდა მაგალითად აი საგანმანათლებლო სისტემასთან. მანუ იმიტომ რომ მე ალბათ არ მქონდა ეს ატლედი გავლილი და თავის მხრივ ანუ ალბათ არ ვარ სწორი ამაში,
magram gonia ro ragats tsagnebs magalitats unda aso vtkat meti saatebi kondes kho ari ragats reglamentirebuli saati da nu ar an mqopni da me magalitats ai tundats solfeggio vtkat an harmonia magalitats imdoro თან კომპოზიტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აბსოლუტურად შესაძლებელი ქონდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სხვაგვარად არ ვერ იქნები კარგი კომპოზიტორი და ნუ ამის გამო რაღაცა წუხდი ხოლმე და ვითრგუნებოდი ასე ვთქვა და რაღაცა, მაგრამ მე ამ ტემპში რომ ჩავჯექი, მაინც ნუ გამოდი. Ну, არის საჭირო საზღვარგად გაქცევა. სწავლის გასაგრძელებლად ნორვეგიაში. Ხო, აი ეს კონსერვატორიას უნდა უმადლოდე და ამ ხრემ მინდა აღნიშნო რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, არეალი აქვს ამ ხრემ, იმიტომ რომ გვაქვს ოსლოს გაცვლითი, ხო, გაცვლით პროგრამები გვაქვს ხშირად და ბავშვები მიდიან არა მარტო კომპოზიტორები. მარტო შვედეთთან თუ სხვა ქვეყნებთანაც. ნორვეგიასთან, სხვა ქვეყნებთან არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მე რატომღაც მარტო ესე ვიწროთ ვიცი რომ ნორვეგიასთან გვაქვს ძალიან ესეთი ყველაზე ხშირად ნორვეგიასთან. და ნუ ფანტასტიკური აკადემია იქ თავის მხრივ და რაღაცა. ხო და მე წაი რაღაც გამოვხდი ამ იმაში კვოტაში, ასე ვთქვა და გავიმარჯვე, გამოცხადდა როგორც ყოველთვის ესე. თან ეს უცნაური რაღაცაა, რომ თითქოს ძანჩოლბრი მოვლენა ესე გაზეთი ცხრილივით აკრავენ ხოლმე, რომ აი ცხადდება კონკურსები და ნუ ამ ხრევა აი ძალიან მიხარია, რომ ესეთი ფორმა აქვს ამას და არ არის რაღაცა, რომ აი ხას უსმენენ ამას, რომ ეს თან ასე ვთქვა პრესტიჟულია თუნდაც, როცა ანუ ყველას თანაბარი შანსი აქვს და ვისაც ვინც ასე ვთქვა თან სურველია და უნდა რომ ეს სადოს ბედი ამაში, ანუ ღიაა კარი მათთვის მოკლედ. და რაც შეეხება ვთქვა თანამედროვე მუსიკის ფორმებს, ანუ სამხატვროში მაგალითად არის მიდგომა რომ ჯერ ისწავლე ხატვა და შემდეგ დაარღვი ეს ტრადიცია. კონსერვატორიაშიც ალბათ იგივე მიდგომაა, თუნდაც აი თანამედროვე კლასიკურ მუსიკას რაც შეეხება, იგივე სხვა ნიშანთა სისტემების გამოყენებას მუსიკაში, აი მაგალითად მაგონია სწორი 2008 წლის კრიზისის დროს ერთ-ერთმა კომპოზიტორმა გააკეთა ეს ფინანსურ კრიზისის გულისხმობ, რომ ეს ალგორითმები, ნუ პროგრამის საშუალებით გადაიყვანა მუსიკაში. და ეს იყო რეალურად მუსიკა, ანუ აი მსგავს ფორმებს რაც შეეხება, აი დამოკიდებულებას. რეზოს დამოკიდებულება, მაგალითად ბატონი რეზოს დამოკიდებულება ვიციო თემ საკითხთან დაკავშირებით. ხო, ნუ აი როგორც დამწერმა კომპოზიტორმა შემიძლია ვთქვა, რომ ამ ხრივ ასევე კონსერვატორია ძალიან დიდ დროს უთმობს თანამედროვე მუსიკის განვითარებას, ხო, შეწყობას და ყველაფერს, იმიტომ რომ დიდი ადამიანები როგორც არის თემურ ბაკურაძე მაგალითად ატარებენ ლექციებს და დისკუსიებს ატარებენ თანამედროვე მუსიკაზე. შოპენი. აი, ეს მის მაკრო, აი რატო უკრავთ ამდე შოპენს? ეს ალბათ იმის ბრალია პრინციპში, რომ აი მაინც ყველაფერი მაინც იმ ძველი ძირეული ფასეულობების ირგული ტრიალებს. ხო, მაგრამ კონსერვატორიაში ისაც კლასიკურ განათლებას უნდა იღებდე, არა? ეხა იქ აბსოლუტურად, მაგრამ ნუ რაღაც აი ფავორიტულია ცოტა შოპენი ალბათ მაინც და ცოტა ის მოგხდა, რომ აი პიანის და რომ აი ბერგი გავიგო იქ რაღაცა შტოფაუზენი, არ ვიცი. თეთრ შემთხვევაში რა არის მაგარი კონსერვატორიაში, იმიტომ რომ აი ნიკას მონაკოლიდან ჩანს თითქოს რომ მაინც ჩქეებს რაღაცა ცხოვრება, აი და სტუდენტები ძალიან ჩართული არიან. ყველაფერი ის თქვა, რაც პრინციპში მეც უნდა მეთქვა, მაგრამ რავი, როგორ შეიძლება გამოყო, ალბათ მე კმაყოფილი ვარ თუნდაც იმით, რომ დერეფნებში შოპენი ისმის, იმიტომ მიზეზიც აქვს ამ ყველაფერს, რომ ისმის, ხო? აი პიანისტია ადამიანი. არა, ეგ ხო, ეგ თავარი რომ ისმის, მაგრამ მაინც უფრო შეყვარებული ვარ ჩემის მხრივ, ჩემი პიროვნული პირადი დამოკიდებულება მუსიკასთან, მაინც იმ ძველთან უფრო არის ვიდრე თანამედროვე, იმიტომ რომ არ ვარ შეიძლება გათვითნობიერებული ამ. არა, როგორ გეკადრება. ნუ ხარ, ხარ. დერეფანში გვისაუბრე ამ და შენასე. ნუ და თქვენ შემთხვევაში რაღაც გაგიმართლათ უფრო ისეთ ფაკულტეტებზე ხართ, სადაც მაინც მეტი საშუალება და ის სხვა ფაკულტეტებს თუ აქვთ პრობლემ, თუ კი არა, ალბათ აქვთ პრობლემები, ხო, რაღაც იგივე მოთხოვნის რაღაცა არ
ar vici, ar mesmis hol, mese, ci tu drum tan tan erti var kursi, marto medati var da. Agat sa ar mak hol mese. Ei, problema. Problema ca o ce. Ho, ta vici scriu ar este problema. Trei compoziția zei, atom vats mișvet. Ei, ca vici grupele vmea ar da dien. Twiton, zogat cu etnis problema are, ca cei sakartvelo nam duat ar uchivis kulturis deficits, qualam vicit rom kulturis svadasva darchi. Bravoli, წარმომადგენელი ყავს მსოფლიო დონის, მაგრამ ნუ მაინც პრობლემათ ის რჩება, რომ მაინც მუსიკა არ არის მუსიკის ეს დარგი, კლასიკური მუსიკა არ არის ჯერ კიდევ იმ ასე ვთქვათ ლეველზე, საფეხურზე, არ არის თუ აღარ არის. არა, უბრალოდ ზემოთ მივიწევთ ჩვენ, მაგრამ როდის მივალთ ეს ძნელად სავარაუდოა ჩემის მხრივ რა ვიცი. Ну სტუდენტები ლექციაზე თუ არის, ლექციებზე თუ არიბლიან ალბათ. Არა, მაგას თავი დაანებ. Ti trebuie răgat să ai titcos, mesete și exneba în ceva, oșim trebuie și drez să obi trebuie. Iho răgat să udi desi tradiție, ai halia și ulei, ai trebuli, da? Ai tundat să ai dresat romi video, am concentrat și am operat și am obas robo, ori pe ese, trebuie să zimici de bă, am nostalgie, da? Iho zandiri tradiția, mere de boda, ise, an umi, o an răgat să, de boda, ahali gordin de boda, de boda, da? Zand sudia dresat se esro, titcos, ჩვენ anu, sadrat meț, arv gavar am tradiția. Anu, arv gavar. Ho, ai rogul ghitrat, da? Tu magali te paliașul is opera ze, asept cu at mero vidge rogul compozitor. Absolut roți hua producti mecnebo da me rogul ce mă cumeț, da? Absolut roți hua albat kza mecnebo da. Ho, garda imisaru ce mi individual. Când ai mai zahul niște tanu, adri, ho, martva ragat să se tradiția sa tru. Oi, la da, dioda muzica, zai, oi, la bauș, unda e la nici eri, ho, nici eri, ho, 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 საუკუნის გადმონაშთი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აღარ აღარ არის ხო? ალბათ ალბათ დრო აღარ არის აბსოლუტურად, ანუ მუსიკის ეს რაღაცა ჩამოაყალიბა თუნდაც აიგივე ყოველ ქალაქის ყოველ კუთხიდან თქვათ დაკვრის ხმა გესმოდა, მაგრამ ძირითადად მე რაც გამიგონია ისტორიები მაძალებდნენ მუსიკა მეძიცხება, რეალურად გემოვნება ვერ ჩამოაყალიბა. როგორც ესეთი აი სისტემაში მოყვანა თქვენ რომ თქვით დედა რომ თქვათ არ გვაქვს პრობლემა ანუ საქართველოს კულტურის თვალსაზრისით. ჩემი აზრით ანუ ესე ერთეული შემსრულებლები, კომპოზიტორები, მწერლები ყავს, მაგრამ როგორც ესეთი სისტემაში მოყვანილი არ არის ეს. შესაბამისად ანუ თუნდაც სტუდენტს აი როდესაც ხვდება რომ აი იცი რომ ეს უჯრებია, აი რაც თქვი რომ ტრადიციას თუ მდგავარ, აი ამ უჯრეს გამოვაგე ფაქტებს ბალიაშვილი. Ანუ აი სისტემატიზირებული არაა თითქოს. აი თუნდაც ავიღოთ ახლა ეს პრობლემა, რაც ალბათ აი რადიო მუზას ეხება. ძალიან კარგი იყო. ალბათ მე რო რადიო მუზა მქონოდა ბავშვობაში, მეც დავიწყებდი. ხო. Mai este ce scoare, că am venit în sau. Tânăr, mai trebuie bauși radio, să ai tot. Aia, hoi, am scris, anu, ho. Te marto bauși seara, albat. Nu, it's bauși radio, am văzut pe citru, anu, mi-am agalit, te ha, tuliro, cu e lagat să-i tabze, va ce-mi scoare, pe și să-ți anu, viciro, e mai interes, epsta arceul, e mai clian, e testa, absolut, teli entuziasm, tu dgemi, am profesia, să-l gândesc, ta. Cum ar fi, ce-mi scoare, și bauși, anu, rogor mi-e hoedic, cam te roesc să ai ce. Mă, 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 ნიუ ის ის ასე ვთქვათ რა დავარქვა ამას პრინციპში არც ვიცი ის წვეთი გაღვივება ნაპერწკალი ესე ვიტყოდი მაინც ოჯახიდან მოდის ინტერესი მე ეს ღვივდება და მე უკვე პირად ინტერესში გადაიზრდება ხოლმე ნებისმიერი შემსრულებლის შემთხვევაში ჩემზეც იგივე გავლენა მოახდინა მოდი ხე იმაზე ვისაუბროთ რას აკეთებთ ახლა ნიკო ნიკა ვიცი რომ არის სამფუბნის თეატრში და არა მარტო
teatris compozitor, aketep sound design-s, kho? Kho. Gargoulzilat. Da, i-am denat cargi gamutstile, ba, s-sien twista, ai am putut să fac video, ba, gzele, ba, s-i mitor. Mi-e piradat, dar nu am tons nicas muzica. Sert, Mihai, eu ce-mi mi-e gubrebi, are un hobby. Zoga, de ce-am criticul, eu ce-mi mi-e gubrebi, s-a cutrit, hriu, tu rau, mi-ar tebit. Da, i nica are, mi-ar tebit. Da, i-ar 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 tebit. Am hri, mai avici, rogur gitra, mai albat, el a ce-mi profesie za domine, sunt hlaic, eps, vurce, da, ar mai to ce-mi profesie, e tundat pianist, e tundat ce-mi srule, bleps, ho, sa sacrave, bis. Vurce, de roi, it's hard on ro, asa tu cot, muexen, teatru, etc., sa bolo, jam și sa drat, sa sem gera, mașina, gonatro, tanzan, da, ma naha este teatru, mă rog, muzica, țaliana, hosari, teatru. Tan tavisi როგორ გითხრათ არსით, იმიტომ რომ როცა შენ უყურებ როგორ ასრულებს ვიღასან აწარმოებს, ანუ თითქმის თეატრალური ეფექტია შემთთვის, არ ვიცი ხა სხვისთვის როგორ არის. Და ამხრივ ანუ ძალიან გამზარდა მე თეატრმა, განსაკუთრებით სამეფო უბნის თეატრმა, იმიტომ რომ იქ ყოველთვის რაღაცა, ასე ვთქვათ, მოძრაობს დიდი ენერგია და აი მართლა შემიძლია გულსპელო თქვა, რომ აი ორჯერ გავიზარდე როგორც შემოქმედი, საერთოდ აი როგორც ალბათ არტისტი, იმიტომ რომ მე მიწევდა ბევრი რაღაც ისეთი სკეთება, რაც ან არ მინდოდა, ან არ ვიცოდი და აქედან გამომდინარე რაღაცა გზაზე დამაყენა, ასე ვთქვათ, რა. Ძალიან დიდ გავლენას ახდენს, შეიძლება ითქვას, სხვა ხელოვნების დარგი, იგივე ჩვენ სპეციალობას. სხვათაშორის მე მაქვს ინტერვიუ მომესმენი ჰოროცის, რომელიც ამბობს, რომ ვლადიმერ ჰოროცი დიდი, უდიდესი ჩვენი კერპი შეიძლება ითქვას, პიანისტების განსაკუთრებით და ზოგადად მუსიკოსების, რომ ამბობს, რომ სკრიაბინმაო უთხრაო დედაჩემსო, რომ აუცილებლად უნდა დავეტვირთეო ბავშვობაში ხატვით, ჭადრაკით, იმ პროფესიებით, რომლებიც იწვევენ შეიძლება ითქვას ცოტა ის ვერბალურ აზროვნებას, ძალიან ხელს უწყობს შემდეგ. Oh, ok, tachmebi, tachmebi. Realurat, iqenet, tachmebi, kompozitorebi, am schoani și antasiste. Didi madulba, stum robistui. Armate bebski suru. Da, ce-am dat, vrundebi, tu cu aia? Tu cu aia, conservatorie, auzi, văd gamul, văd,